მოკლედ, ყველანი შევეჩვით უკვე იმას, რომ ვალთასი სმარტფონები საკმაოდ მაღალ ფასებზე ადის და გასულ წელს საკმაოდ ხმამაღლად და ესე ვთქვათ წარმატებულად წარადგინა ახალი სერია OnePlus-მა, რომელსაც Nord-ი დაარქვა. Ну, иго нормальный модели, რომელიც თავისუფალ კატეგორიაში გვაძლევდა საკმაოდ კაი ეკრანს, ნორმალურ წარმადობას და მთლიანობაში იმ კატეგორიისთვის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი смартფონი იყო. რა თქმა უნდა, მაგას გაგზელება სჭირდებოდა და აი ცოტა ხნის წინ, ცოტა ჩუმად, მაგრამ მაინც ვიხილეთ ახალი Nord CE Core Edition-ი ქვია და დაახლოებით ეგეთივე თემა გააკეთეს რაც Samsung-მა S20 FE-სთან ერთად. ანუ, აიღო Nord-ი, რაღაცეები ჩამოვათალა, რაც არ სჭირდებოდა. რაღაცეები გავგიონჯობესა, რაც საჭირო იყო და ცოტა ფასიც კი დააგლო. მოკლედ, რაღაცნაირი უცნაური smartphone-ი გამოვიდა ახალი OnePlus-ისგან, რომელმაც რაღაცნაირად შერეული შეგრძნებები დამიტოვა საბოლოო ჯამში. მოკლედ, ახალი Nord CE OnePlus-ის. ვაზემ თავი, რა თქმა უნდა, ის არის, რომ ფასით Nord-თან შედარებით ცოტა უფრო ნაკლებია. სასიხარულო ის არის, რომ დაგვიტოვეს შიგნით 90Hz-იანი განახლების სიხშირე, OLED ეკრანი, რომელიც როგორც ყოველთვის OnePlus-ის სტილში, კაი ეკრანია. ჩაგვესვეს შიგნით უკვე აუდიო ჯეკი, რაც წინა მოდელში არ ქონდა და უკან პრემიალური შუშის ნაცვლად ჩვეულებრივი პლასმასი დაგვიყენეს. და ამაში, რა თქმა უნდა, ცოტა ეკონომია გააკეთეს. თან როგორც გავარკვია, წინა პანელზეც Gorilla-ს შუშა არ არის და დამცავი რო აკრია. კაია, ნაკლებად იკაცრება, ამიტომაც რამე რო იყოს, დავარდნას, ნუ ჯობია ამ ბრონი გადავაკრა, თან არ დაგვარდეს ოღონდ ტელეფონი უკეთესი იქნება. მთლიანობაში OnePlus-ის თქმით, ყველაზე თხელი smartphone-ია ამ ბოლო პერიოდში OnePlus 6T-ს შემდეგ. და ну, რა ვიცი, იგრძნობა ისე, როგორც ჩვეულებრივი OnePlus-ის საშუალო ბიუჯეტური smartphone-ი, ან ჩვეულებრივი Nord-ის smartphone-ი. უკანა პანელზე შუშა აღარ გვაქვს, როგორც ვიგითხარით, არის ჩვეულებრივი პლასმასი, თუმცა OnePlus-ის სტილშია გაკეთებული და ძალიან ლამაზი ფერია, თან დაბურულია და ანაბეჭდებს მაინც და მაინც არიტოებს. Ну, თუ რჩება რაღაც კუთხიდან ჩანს ხოლოდ და ძალიან მარტივად იწმინდება. მოკლედ, кейსის გარეშე რო ვატაროთ, ეხლა თქვენ შეხედავთ, რომ ну, საკმაოდ ლამაზია და არანაირად დასრული არ არის. მსუბუქი smartphone-ია, რა თქმა უნდა, და თან ისე-ვისე მინიმალისტური ჩარჩოები აქვს წინა პანელზე. დააკლეს ასევე წინ და უკან კამერები, ანუ წინ ქონდა ultrawide კამერა, რომელიც, ну, кайია, როცა გვაქვს ტელეფონში, მაგრამ მე მგონი მაინც ბევრი არ იყენებდა და აქ როცა არ გვაქვს. მაინც და მაინც არ შეგვაწუხებს ეგ და უკანა პანელიდან კიდე ერთი კამერა გაგვიქრეს. ისე ისე ხვდებით ალბათ, რომ მაკროსენსორი გააქრეს, ამიტომაც არავის არაფერი არ გვეწყინა ამ შემთხვევაში და კამერის მთავარი კამერის მეგაპიქსელი გაზარდეს, რა თქმა უნდა. 64 მეგაპიქსელი გახდა ეხა 48-ის ნაცვლად და ეხა პირდაპირ არ შემიდარებია, მაგრამ ლოგიკურად, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო მეტი დეტალიზაცია უნდა ქონდეს და უფრო კაი ფოტოები უნდა იყოს და ხედავთ ეხა თქვენს თავი ლინზით გადაღებულ ფოტოებს და რა ხდება. ხდება ის, რომ არის სტაბილური HDR-ი, ფერების ხრივ ნორმალური ფერებია და დეტალიზაციაც ნორმალურია პრინციპში. ასე თუ ისე თან ფერთა ბალანსიც ნორმალურია და მთლიანობაში დღისით გადაღებული ფოტო, ну, OnePlus-ის სტილშია, მოკლედ, ანუ ნორმალურად, სტაბილურად თვალსაჩინოებს არ ახდენს და არც ფანძიხარი ხის არ არის, როგორც სხვა ბრენდებს ჩვევია ხოლმე. ღამე გადაღების დროს რა ხდება? ღამის რეჟიმი, რა თქმა უნდა, გვეხმარება, მაგრამ არის ძალიან მკვეთრი ფოტოები და დეტალიზაცია მაგ შემთხვევაში, ну, ფაქტობრივად არანაირი არ არის, რომ მივაახლოთ რაღაც შეიძლება ვერც გავარჩიოთ რაღაც მომენტები. თუმცა გრეინი არ არის და რაღაც მომენტში, ну, სოციქსელებში ასატვირთად მოკლედ სულად საკმარისია, მაგრამ სასწაულებს ღამის რეჟიმი არ ახდენს. Ultra wide lens-ის რაც შეეხება 8 მეგაპიქსელიანია, ზუსტად იგივე დარჩა, როგორც ყოველთვის დისტორცირებულია, უბრალოდ მთავარი ლინზისგან განსხვავებით ამ შემთხვევაში უფრო ათფილებს ფერებს, ანუ უფრო თბილი ფერებია და დეტალიზაცია აქაც მაინც და მაინც ისეთი არ არის, როგორც უნდა იყოს. ღამე აქაც ნორმალურია, ღამე აქ გრეინი არ შეინიშნება, თუმცა ისევ ის დეტალიზაცია ამასაც აკლია, რა თქმა უნდა. და მესამე ლინზა გვაქვს ახლა აქ, ну, რომელიც არის ბოკეს ლინზა, არის მონოქრომული. Ну, არავის არაფერში არ ჭირდება ისევ და ისევ და მხოლოდ მარკეტინგულად აწერია, რომ მესამე ლინზაა და მთლიანობაში გვაქვს მხოლოდ ორი ცალი კამერა უკანა პანელზე. ერთ-ერთი კამერაზე რაც ვიპოვე კიდე ის არის, რომ ახლო ობიექტებზე ცოტათი რაღაც მომენტში ფოკუსი დაჭერა უჭირს ხოლმე და ცოტა რთულია გაარტყა მაგდროს ფოკუსი. თუ ახლო ობიექტს ვიღებთ, რა თქმა უნდა. ხო, ბარემეს კამერები მოვიცილეთ, ცოტა უცნაური იყო, მაგრამ მაინც. და მოდი უცებ დაუბრუნდები კიდე ვიზუალურ მხარეს და იმას აღვნიშნავ, რომ IP დაცვა არანაირი არ აქვს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი პლასმასის smartphone-ია. უკვე აღვნიშნავ, რომ აუდიო ჯეკი აქვს და ძალიან სასიხარულო ამბავია. მხოლოდ ერთი სპიკერი აქვს და სტერეო სპიკერები არ არის ტელეფონში და არც უკაბელო დამოხტვა არ გვაქვს უკანა პანელის ქვევით, რაც, ну, ცოტათი სამწუხარო ამბავია მაინც, იმიტომ რომ ყველანი შევეჩვიეთ ასე თუ ისე უკაბელო დამოხტვას. მაგრამ ამ ფაში მე მგონი ლოგიკურია, რომ არა აქვს.
ამ სისქისა და წონის მიუხედავად, მაინც მოახერხა OnePlus-მა და ცოტა უფრო დიდი ელემენტი ჩაგვისვა, ვიდრე ჩვეულებრივ Nord-ში 4300 მილიამპერიანი ელემენტი გვაქვს ახლა შიგნით. Стабилура 7 საათიან screen time-ს მაძლევდა, საშუალო დატვირთვით რა თქმა უნდა, აგრესიული სოციქსელების scroll-ით და ცოტა თამაშით, მოკლედ სტაბილურად იყო. რაც თავარია გვაქვს იმ warp charging-ის ხარდაჭერა, როგორც OnePlus ჩვევია, 30W-იანი სწრაფი დამუხტვის ხარდაჭერა აქვს და 15 წუთში 32%-ამდე ავიდა და 9 საათში 91%-ამდე ავიდა ეს ტელეფონი დამუხტვის დროს, რაც შესანიშნავი შედეგია და მართლაც ультра სწრაფი დამტენია. ამიტომაც ვინმე თუ არ გეყოფათ დღის განმავლობაში ამის ელემენტი, შეგიძლიათ ძალიან მარტივად ცოტა ხნით შეაერთოთ და მოკლედ კიდე 9 დღეს იმუშავებს უპრობლემოდ. ამიტომ ელემენტის კუთხით ნორმალურად არის საქმე. და ბარემ სანამ წარმოდებაზე გადავალ, ეკრანზე ვილაპარაკებ ორი სიტყვით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გვაქვს შიგნით ანაბეჭდი სენსორი ეკრანის ქვეშ, რაც ნორმალური გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ სწრაფია, თუმცა არც თუ ისე კორექტული. Ну, როგორც ამ ფასს შევია ხოლმე პრინციპში ეგრეა აქაც. შეიძლება 10-დან სადღაც 8 ჯერ ამოიცნოს თითი და ультра სწრაფიც მაინც და მაინც არაა. რა თქმა უნდა, ჩემი აზრით უკეთესი იქნებოდა ჩართვის ღილაკში ყოფილიყო ამ საფასო კატეგორიისთვის, მაგრამ ნუ აქ არის, რას ვიზავთ, მოკლედ მუშაობს და შევჭობთ. თვითონ ეკრანი იგივე დარჩა, რაც Nord-ში, არის Full HD პანელი, არის 90 Hz-იანი განახლების სიხშირე და არის OLED პანელი. რა თქმა უნდა, გვაქვს ის Always On Display, რაც უნდა გქონდეს და მთლიანობაში ეკრანზე მხოლოდ ის დავიწუნე, რომ მაქსიმალური განათება აკლია. სადღაც დავიკითხე, რომ 1000 ნიტი აქვს მაქსიმუმ განათებაზე, მეტი ინფორმაცია ვერ შევიპოვე და 1000 ნიტის ვერაფერი ვერ შევატყე ამ ეკრანს მაინც და მაინც. მე მგონი ხედავთ ახლა თქვენს, რომ ფლატ ყველაფერი არ ჩანს, არ დამზე პირდაპირ არისო. და რა ვიცი, ერთ-ერთი აი პრობლემა იყო, თორე დანარჩენ შემთხვევაში დაბალანსებული ეკრანია ჩემთვის, ხედვის შესანიშნავი კუთხეები აქვს და მთლიანობაში, ну, როგორც OnePlus-ის smartphone-ებს ჩვევია ხოლმე, ისეთი კარგად დაკალიბრებული ეკრანი აქვს და რა თქმა უნდა, უფრო თქვენს გემოზე შეგიძლიათ მოირგოთ ეს ეკრანიც. და მოდი, ეხლა გადავალ უკვე წარმადობაზე და ამით დავამთავროთ ჩვენგან ხილვა. ზოგადად OnePlus-ის smartphone-ები ყოველთვის გამოირჩეოდნენ თავიანთი წარმადობით, იმიტომ რომ Nord-საც შესანიშნავი წარმადობა ქონდა თავის ფასთან გამომდინარე და Nord N100-იც რო ავიღოთ, რომელიც ძალიან ძალიან დაბალ ბიუჯეტური smartphone-ია OnePlus-ისგან, იმასაც ასე თუ ისე ნორმალური წარმადობა ქონდა ოპტიმიზაციის ხარჯზე. რა თქმა უნდა, აქ გვაქვს ახალი, ну, პოპულარული ჩიპსეტი Snapdragon-ისგან 750G, რომელიც რა თქმა უნდა 765G-ზე, ну, ციფრებით უფრო დაბალია, მაგრამ უფრო ახალი ჩიპია. ძალიან პოპულარული გადაწყვეტილებაა, მოკლედ ამ საფასო კატეგორიისთვის ეს ჩიპსეტი, თან 5G ჩიპსეტია და OnePlus-ის ოპტიმიზაციის ხარჯზე ტელეფონი მუშაობს საკმაოდ სწრაფად. თუმცა, აი, როგორ გითხრათ, iPhone 8-თან თუ ქონიათ ახლა ახალ iOS-ზე შეხება, აი ეგეთი შედეგი დადო დაახლოებით ამან. ანუ მთლიანობაში ტელეფონი მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს, არსად, რა ვიცი, არანაირი შეფერხება მაინც და მაინც არ მქონია. თან საკმაოდ სწრაფია, აი თან, აი ესეთ ანიმაციებშიც კი სტრაფია. თუმცა აი როცა ერთი აპლიკაციიდან მეორეზე გადავალთ, იქ ცოტა პატარა შეფერხება შეიძლება გქონდეს. თან ультра სტრაფათაც მაგროს არ მუშაობს. აი თითქოს რაღაცნაირად მაინც და მაინც არ მეჩქარება, დამაცადე და ცოტა ისე კარგად გავაკეთებ ჩემს საქმეს, ეგრე მუშაობს. არ ვიცი რამეს თუ გაძლევთ, მოკლედ. აი iPhone 8-ს შევადარებ პირდაპირ, რომ მუშაობს სტაბილურად, მუშაობს საკმაოდ სტრაფად, მაგრამ თლად ყველაზე სტრაფად არა. აი ესეთი შეგრძნება დამიტოვა, მოკლედ, ამ ტელეფონის გამოყენება ყოველდღიურად. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს 90 Hz გვეხმარება ტელეფონის ცოტა უფრო სწრაფად სკროლვაში, როგორც იტყვიან, და თამაშების კუთხით, ეხა Call of Duty-ზე გავდესდე ზოგადად, სტაბილურად მუშაობ და რამე შეფერხება მაინც და მაინც არ მქონია ისეთი კრიტიკული. სადღაც 40 წუთში გახურების შემდეგ ცოტა პატარა გაჭედვა შევატყე, მაგრამ მთლიანობაში, ну, გეიმინგი კომფორტულია, მაგრამ თლად გეიმერული smartphone-ი არ არის. ანუ ყოველდღიურ დავალებებს ისე და ისე ნორმალურად ასრულებს და ყოველდღიურად smartphone-ი უპრობლემოდ გამოგვადგება და ჩვეულებრივ იმუშავებთ, მაგრამ აი აქტიურად თუ ვაპირებ ტელეფონის გამოყენებას, ну, თლად სასწაულად სწრაფ შედეგებს არ მოგცემს, რა თქმა უნდა. ოპერატიული მინა გამოვყო, რომ 6, 8 ან 12 GB გვაქვს ამ ტელეფონზე, 128 ან 256 GB. თვითონ Oxygen OS-ზე ვიტყვი კიდე ორ სიტყვას, რომ მომწონს, იმიტომ რომ სტანდარტულს გავს, დაალაგებულია, ბევრად შეგვიძლია ჩვენ გემოზე მოვარგოთ, ერთადერთი, ეხა თქვენთანაც ხედავთ, რომ Messenger-ს რატომღაც, ну, ეს ერი არეტეო, მოკლედ, სახელწოდებაში და ქვევით არის ჩამოწეული, რაც ძალიან მაგიზიანებს, არადა რო შევიდეთ და თითქოს რო დავალაგოთ ეს გრიდი, აქ აჩვენებს რომ უნდა ეტეოდეს, მაგრამ არ ეტევა და რამდენი ხანი უყურებ და არ მომწონს ეს ეროა და ვერანაირად ვერ გავასწორე. შეიძლება განახლების შემდეგ გასწორდეს, მაგრამ ეხლა ძალიან მოწუხებს მოკლედ. მთლიანობაში ინტერფეისი მომწონს, ძალიან ლამაზია, ძალიან სწრაფია და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჩვენს გემოზე მაქსიმალურად შეგვიძლია მოვირგოთ.
და საბოლოო ჯამში, მოკლედ როგორც თქვენ ინტროში გითხარით, რაღაცნაირი შერეული შეგრძნებები დამიტოვა თქვენ ამ ტელეფონმა. კი, ის რაღაცეები, რაც ჩამოათალეს წინა ნორც, მაინცამაინც აქ არ გჭირდება. Ну, უკანა პანელი რო შუშა არ არის, მაგაზე პრობლემა არ გვაქვს. კამერები რო დაკარგა ეს ორი ცალი, მაგაზე პრობლემა არ გვაქვს. თავარია რომ ელემენტის მილიამპერაჟი გაიზარდა და ელემენტის მუშაობის დროით, რა თქმა უნდა, სტოპრო უკეთესია. კამერის კუთხით მთავარი ლინზა ძალიან კაია. კაი სტაბილური ფოტოები მიიღება, როგორც ხამი ასევე დღისით. და მთლიანობაში ეკრანი ისევ ისეთი დარჩა, თუმცა აი წარმადობის კუთხით კი თითქოს უკეთესი ჩიპსეტია, კი OnePlus-მა თქვა რომ 20%-ით უფრო სწრაფად მუშაობსო ვიდრე Nord-ი, მაგრამ ნუ აი ჩემთან რაღაცნაირი ესეთი თლად სასწაულად სწრაფი ექსპერიენსი არ უნდა მოკლედ ამ ტელეფონის გამოყენებამ. არ ვიცი, დაწერეთ თქვენ მოგეწონათ თუ არა OnePlus Nord CE. საერთოდ Nord-ი სერიაზე რას ფიქრობთ, უნდა გამოუშვას, უნდა გააგრძელოს თუ არა OnePlus-მა მის წარმოება. მე კი დაგემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის და ახლა მოდის.